სალამი მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ერთ წუთი მაქვს ზუსტად, რომ ამ ერთ წუთში ჩავატიო ის მთავარი სათქმელი, რაც მე მინდა დღეს გაგიზიაროთ. მე ხელში ჩამივარდა ესეთი უნიკალური წიგნი, რომელიც გამოიცა ქართულ ენაზე და ეს წიგნი არის პალესტინელების ისტორია. ძალიან საინტერესო არა? მოდი გადავშალოთ ერთად და ვნახოთ, რომ თურმე პალესტინელებს ისტორია საერთოდ არ ქონიათ. და არ არსებობს ასე არც ერთი ისტორიული წყარო, რომელიც მოგვიყვება პალესტინელების ისტორიას. და ის თავზე მოხეული, რომელიც გვიყვება პალესტინის თითქოს და სახელმწიფოს ისტორია, ეს არის თავზე მოხეული პროპაგანდა. ამიტომ ჩემო კარგებო, ვინც იძახით Free Palestine, ჯერ გაერკვიეთ რაშია საქმე და შემდეგ იძახეთ Free Palestine. ერთადერთი რეალური ისტორია ეს არის ისრაელის ისტორია, რომელსაც აქვს სახელმწიფო ჰიმნი, აქვს სახელმწიფო გერბი. პალესტინას არ აქვს არც სახელმწიფო ჰიმნი, არც სახელმწიფო გერბი. მათ არ აქვთ ისტორია.